სავარჯიშო მათთვის, ვისაც სახლში ყავთ ორი ან ორზე მეტი ძაღლი. ამ სავარჯიშოს დახმარებით კიდევ უფრო გაუმჯობესებთ თქვენ ძაღლებს ემოციების კონტროლს და კიდევ უფრო კარგად განუმტკიცებთ მათ სახელებს. ვიღებთ სასუსნავებს, ჩვენ შემთხვევაში ვიყენებთ საკვებს. ესე იგი, ავიღოთ სასუსნავი და დავდოთ შუაში. ავირჩიოთ ნებისმიერი ძაღლი, ამ შემთხვევაში დიმუ. დიმუ. всё, დიმუმ აიღო საჭმელი. თუ რომელიმე ძაღლი დააპირებს, რომ წაართვას, დავაფარებთ ხელს. აბა, ეხლა ვნახოთ შემდეგი. ბორგირ? ჭამე, ჭამე. ყოჩა. ნუ აჭოხებ თავის, ნუ აჭოხებ. ჯარტი. ძიმაკაჩო. გინდა? თაბი? ჭამე. შეიძლება ესე დაიბნეს სახლი და თქვენ არა უშუალოდ უნდა მიეხმაროთ. ან შეგვიძლია უბრალოდ ხელის გულზე დავიდოთ და ესე ძალიან კარგად იმუშავებს. დავკეტავ ხელს, გავშლი, ნუ უნებართვოდ წამოვლენ თუ არა, ეგრევე ისევ დავკეტე. გავაღე. თაბი? ყოჩა. მიმეორებ იგივეს. კიდე წამოვიდნენ დავკეტე, გავაღე. დიმუ. ყოჩა. იგივე გავიმეოროთ. ბორგირ. ყოჩა. ასე რომ იცოდეთ, ძალიან კარგი სავარჯიშოა, ძალიან კარგი შედეგები მოაქვს სხვა რაკურსითაც და აუცილებლად ასწავლეთ თქვენ ძაღლებს.